ხელვაჩაურის რაიონის სოფელი ერდესასმელი წყლის დარეშია სოფლის მცხოვრებლებს წყალი მეზობელი სოფლებიდან დაარქვთ. უწლობის გამო ზაფხულში სოფელ სხვადასხვა ინფექციის დავრცელების საშიშროებაც ემუქრება. ავზიდან წყლის დაჟონვის გამო სოფელში დიდია მეწყერის ჩამოწოლის ალბათობაც. სიმედი ჰქონდა ძალიან დიდი, რომ გაკეთებული იყო და წყალი. მაგრამ არ გაკეთდა. გაკეთდა უხარისხოდ. ომარ ასამბაძე ყოველდღურად სასმელ წყალს შორიდან ეზიდება. მის სოფელში წყალი უკვე წლებია არ მოდის. მის მსგავსად სახლში წყლის მისატანაც დღეში რამდენიმე კილომეტრის გავლა უწევს სოფელ ერგეს 80-მდე მცხოვრებს. ხელვაჩაურის რაიონის სოფელ ერგესთვის წყლის პრობლემის მოგვარება ხელისუფლებამ 2008 წელს სცადა. სოფელში გაკეთდა წყალსადენი, რომლის მშენებლობაც 126000 ლარი დაჯდა, თუმცა დღეს ეს წყალსადენი უფუნქციოდ არის. ავზიდან წყალი მუდმივად ჯონავდა, რის გამოც ერგელების უწყლობას კიდევ ერთი პრობლემა, დამეწყრის საშიშროება დაემატა. საკრებულოს წევრი სულიკო მიქალაძე ხელისუფლებას თანხების არამიზნობრივად ხარჯვაში ადანაშაულებს. 2009 წელს 16000 ლარი სარემონტოდ გამოყვეს უკვე ამავე წყალსადენის სარემონტოდ. 2010 წელს 28000 ლარი, მაგრამ დღემდე მოსახლეობას წვეთი წყალი არ მიწოდებია. ხელვაჩაურის გამგებლის მოადგილე გურამ საფარიძე ერგელების ბრალდებებს უარყოფს და აცხადებს, რომ წყალსადენი არა უხარისხობის, არამედ თითოეულობის გამო დაზიანდა. წყლის გაყვანა ინდივიდუალურ ოჯახებში მოსახლეობას უნდა მოეხდინა საკუთარი ძალებით. ეს პროექტი შედგა პროსორად ის რას პროექტი იყო თვალისწინებული, წყალი გადმოვიდა, მაგრამ რატომაც მოსახლეობამ ვერ მოახერხა აღნიშნულ სისტემაში მიერთება. გამგებლის მოადგილე ერგელებს წყალსადენის უახლოეს მომავალში შეკეთებასა და ამოქმედებას პირდება.